ბოსტანი სულ განადგურა რა, არაფერი არ არის. სიმინდი, ლობიო, კარტოფილი, არაფერი არ არის. კიტრი, მე რაც იყო, ყველაფერი სულ განადგურა. თქვენთან იყვნენ ამოსულები? არა. არა მოვიდნენ? ეგენი არა, აი მარტო გზა ტრასაში დადიან, მორჩა დანარჩენი მაგათ არ ეხებათ. ან ბოსტანი, ან რაღაც ე ტყვილია ყველაფერი. თქვენ არ უთხარით რა ზიანი მოგადგა? აბა საიდან არა მოდია, არა მოვიდნენ და ვის უნდა უთხრა ეშმაკეებს? რა უნდა ვჭამოთ ამ ზამთარ არ ვიცი, ცოტა იოლად გავდიოდი, ცოტა დავფქვამდი, ცოტა ლობიო იყო, ცოტა კარტოფილი იყო, ეხლა სულ სულობით არაფერი არ არის. სულ მშივრები ვიქნებით ამ ზამთარ. არც თქვენი ბოსტანი არ უნახავთ გამგეობიდან რო იყვნენ ამოსულები? არა, არ უნახიათ. რა ვიცი რატო არ უნახიათ, არ უყურებენ, ყურადღებას არ აქცევენ ეგ საბჭო მაბჭო ყურადღებას არ აქცევენ. არავინ არ შემოსულა დღევანდელი დღე რაღაცა ჩვენი გამგეობა იყო, მაგრამ ჩვენ გამგეობა გინდა უთხარ, გინდა არა, არავინ ყურადღება არ აძლევს რო რა. გუშინ ტრაქტორი ვთხოვე და ტრაქტორიც არ მომცეს 10 ლიტრა ნუჟელი ზალი არ გარაქუნდა რომ რაღაცა უშველოს ადამიანი. რა დღეში ვიყავი, აგ მეზობელი იყო და ნახა რა დღეში, თვითონ ნახეთ თქვენ რა დღეში ვიყავი, ჯერ გაწმენდილი იყო. ეხლაც აგ ხალხი მოვიდა და მშველის. ნახეს ეს ყველაფერი, მოვიდნენ, გადაიღეს, რა ვიცი, შეპირდნენ რომ მოვალთო, გავაკეთებთო, მოხედავთო, მაგრამ დღესაც ველოდები აქ არ კაციშვილი არ ჩამოსულა არავინ. არც მე მგონი არც არავინ მოვა, რა ვიცი მე. აბა ვინ მოვა? რა დაგიზარა რაც წინ? ო ეს ხიდი ჩაიშალა, აგე მთელი ეზო წაიღო, სახლში ჩამოვარდა წყალი, აგე სახლში შეგიყვანთ, ეხლაც გაჩვენებთ ყველაფერს, რა მდგომარეობაც არის. რა ვიცი, ყველაფერი გააფუჭა. თუ რამე მქონდა ამ წლის მოსავალი, ყველაფერი წყალმა წაიღო გენაცვალე. აღარაფერი აღარ დამრჩა. მარა მარტო აგე ორი-სამი სემიჩკა დარჩა ეგ არის, რაც ჩემი.